საღამო მშვიდობის სამეგობრებო, გავაგრძელოთ შიტსტორმინგი, რატომ ყაწეს ვიდეო ძალიან გავარდა და რა უნდათ, არ ვიცი. ჩემი მეუღლე მეკითხებოდა რა გააკეთე კი, მაგრამ ისეთი რა ილაპარაკეო რა ეს ხალხი ესე. ბელაიდიქტ. როგორ არის ქართულად? გაბრაზებული არა. ბელაიდიქტ. Nați რო არის რო გაანაწყენ ეს ხალხი რა გააკეთეო კი მაგრამ არაფერი გითქვია ისეთიო რა და ვერ გაიგო ჩემო მეუღლემ ახლა რა ხდება მაგრამ მოსაზრება აქვს ის რომ ეთყობაო სადღაც ნერვში გაარტყიო შენცო რა რომ ეს ხალხი პირადად იღებს თავის თავზე ის რაც ხდება დღეს ანუ პირადად მიიღო თავის თავზეო იმას რასაც შენ იძახიო ხო და Ეს ნახე კიდევ ეს ვიდეო არის, ესე იგი 5026 ნახვა აქვს უკვე და დაემატა კიდევ რამდენიმე კომენტარი. Რამდენიმე ათეული კომენტარი. Ამ გზავრობაში არის Comfort Plus, ბედნიერების შეგრძნება. Yandex Go. Ამ 213 კომენტარია. წავიკითხოთ ხო? Და თან მოგიყვებით რაღაცეებს. Საინტერესო რაღაცა საუბარი მქონდა დღეს ერთ-ერთთან. Და ასეთი რამე მითხრა, რომ ესეთ ადამიანებსო პასუხი არ უნდა გასცეო, ვინც ესეთი სიძულვილით არისო განწყობილი, მაგათ მაინც ვერ გააგებინებოდა. Პასუხი ასეთი იყო ჩემგან, რომ პასუხი ასეთია, რომ ადამიანს როცა არ სცემ პასუხს და აიგნორებ, ხომ? მოგესალმებით, აი შემომიესწრენ. Როცა არ სცემ პასუხს და აიგნორებ, ეს არ არის ქრისტიანული. Ასე გააკეთა მაგალითად პატრიარქმა, როდესაც დამაიგნორა და ჩემნაირი კიდე 100 და 1000, მაგრამ ქრისტიანული არის ის, როდესაც ყველას პასუხს გასცემ, იმიტომ რომ შენ ემპათიური ხარ, გააქვს მათ მიმართ ასევე თუნდაც შენი ჰეითერები იყვნენ, მაინც გაქვს რაღაცნაირი მიმართ, ანუ გრძნობა მათ მიმართ და ამიტომ ქრისტიანი თუ ხარ, შენ გასცემ აუცილებლად პასუხს. ეხლა ნახეთ რა არის. მიუხედავად იმისა, რომ 5000 ნახვა აქვს და 213 კომენტარი შემოვიდა ამ ვიდეოზე, ასევე არის 120 ლაიკი და აი ამ 120 ლაიკზე ნახავთ ახლა რამდენი კომენტარი არის ახალი. ახალი, ახალი, ახალი. აბა რომელმა იცანით, რომლებმა იცანით ეს წინადადება ჩემგან. Რამდენი ხარ შეგიძლიათ დამიწეროთ? Მე აქ მშვიდობა რიმა. Მე აქ მაჩვენებს ვითომ ერთი მიყურებს, ერთი კაცი მიყურებს ვითომ Facebook-ი მატყუებს რაღაცებს. Კაი, მოდი ახლა დავიწყოთ ჩვენ შემდეგი კომენტარების კითხვა. Ესე იგი, ეს არის ამ ვიდეოსთან დაკავშირებით, რომელი ვიდეოც 3 best exercises for plus size tigers for 3 weeks straight. Ესე იგი, ეს არის ამ ვიდეოზე, მეგობრებო, რა. ერმილე ნემსაძის ვიდეოზე, ალბათ თქვენც იცით, ხო? Გავაგრძელოთ ახლა შიტსტორმინგების კითხვა. ერმილე ყოველთვის ამბობს ერთ მთავარს, სანამ ეროვნული ძალები არ მოვლენ, მანამ ქვეყანას არაფერი ეშველებაო და ეს მართლაც ასეა. Კი, მაგრამ ვინ არიან ეს ეროვნული ძალები, იქნებ გაგვარკვიოთ. Თემურ წერს, თემური, ბევრ რამეში ვეთანხმები, ყველანი ადამიანები ვართ, უშეცდომო მარტო უფალია. Სიმართლეს ვინც ამბობს, უფალი შეუნდობს. Კი. Კარგია, თემურ, მომეწონა ეს კომენტარი. Რა უცნაური ქალია და ეს ხომ წავიკითხეთ გუშინ. მართალი ხარ, ყველა სულგაყიდულია. Ყველა არა, მაგრამ უმრავლესობა. Ეს ქალი მგონი ვერ არის მოტორზე. Მოტორზე რატომ უნდა ვიყო? Არა, ეს ახალია. Მოტორზე რატომ უნდა ვიყო, თქო, კითხე. Შემიძლია დავაყენო, ესე იგი.
comentarii, zorti e gnah, noi stăți su east, diva, kibatona, martalia ce mi-e aseti debile bi sa idan ci debian gmertol. Ranei debile bi, verh debi. Modi guli dau zero, siguarul e gau zero, tchoisi, siguarul e energia zalian magaria. Sigurul e energia zeleva. Argie, aira gogoni, vis rași a intereseps, mi ma intereseps, abhaze, discuții, ciri, hobes, ciri, esc, cirt, oelas. Gai, gul dau zerot. Da, ermile rași a șet, cu un ragat, ver, hart, normal, urcu, aze, ma patiet, da, bodavt. Arma usmina bolom de amadamian, ma rogor, chance, videos. Psihiatriul și adgili hoapt. Act. Act. Pasuc scăutsem, ra. Radzbuk itha imas gavutsem pasuc, rogorzbuk itha ise. Veraperi gavige ra unda. Se vareli. Dacut ebuli ra aris. Dacutebuli raris. Dacutebuli raris, da, rauci. Rogorc gesmitis aris. Roverin zreva. Aigari, dacutebuli. Vaime, sațcali germaneli. Sațcali saris, vin stau sițcali, am situit. Am situit. Uriebi raris tan citel kuda. Uriebi raris tan citel kuda, verga igo adamian ma guli dauzerot. Getruit, uriebi arian iudevelebi, romlebic esegi masonta loja sarmuad genen, da isini martaven kweganas, da citel kudebic mati nacilia. Citel kudebi arian isini, vinc tauze citel kuci hurebs, ceni sa patriarcos taurebi. Ilia Meuris Chatulit, da, episcoposebis, da, Meupebis Chatulit, Udzlieresi strategii. Diah, vina ai Saiden Muatriet. Eze, vina iagi, cute izeli harșene. Vina iai, ei, egri, modi gavcet, cartuli, Lazareti pasuhi. Ani, ani, lasi, eni. Aha, tu gaigeps, gaigeps, tu er gaigeps, ehla egma derdet chuen. Me, shen dedas chinetma, ez ra utnauri tipia. Ui, se quereli. Raknas, veriteus tavisimas, bogmas da. Cine tira șuașia, modi miuțerot. Cine tira șuașia? Ai halki aris eseni arian qvela trolebi megobrebo ar gegonot rom vinme tavs sheitsuxebs da ai chems saubarze komentars dazers ziritadat vins gabrazdeba is tavistvis itqis ragasa sakhshi da vse ai eseni vins pasukhoben eseni qvela trolebi arian magra mains upasukhot umetsari chlikosani elitam daichoka Neta gachunde ra. Shen rogori nahuit. Beu rameshi vetakhvebi qualaperi es nakhit ukve kho.
ესენიც ნახეთ. Ეს ახალი ფერაზე საიდანღა მოინძრია, როგორი საზიზღარიც გარეგნულად ხარ, უარესი აზროვნება ქონია შესირო შენ. Მიყვარხარ. Მაგარი უვიცი ხარ. Შენც მიყვარხარ. Გემჩნევა, რომ დიდი პოლიტიკოსი ნიჭი ქონია, გაიხედ, გამოიხედე, რა ამბავი ირკვლივ. Შენც მიყვარხარ. Გაგიმარჯოს ღმერთმა, თითქოს ჩემს გულში ზიხარ, სწორად ვჯელობ, მაგრამ არსებობს ბევრი მაგრამ. Მაგათი წითელქუდა დედას შესცა ვირმა. Ვერ გავიგე ეს ვირი რა შუაშია. Ჯიგარი გოგო ხარ. Მაგათ ჩვენ ცოტა ხანში წვერებით გამოვათროთ, აი ნახეთ. Ძალიან კარგი. Ან რა ჯიპები ყავთ მაგ ბოზებს. Ან რამხელა ღიპებით მოძრაობენ ეგ ღორი შვილები. Კი. Პროცენტიანი ხარ ყველაფერში, 100%-იანი ხარ ყველაფერში. Გეთანხმები. Მართლა ინცესტი იქნება ცოტა ხანში, იმდენი მონათლა მაგ დედა მოტკნულმა. Მაგათი დედას შევეცი, რამხელა ქონება აქვთ მაგ ნაბოსურებს. Ასე გული თუ შეგტკივა საქართველოს ჭირვარამზე, ქართველზე, რატომ არ დაუჯახდით გერმანელებზე, ნაკლები ვაჟკაცები ყავს? Მაგასაც მალე გაიგებს. სხვას რომ განიკითხავ, შენ უნდა იყოს სუპერი. Რა, გერმანელები ცუდები არიან? ეს შენთვის შეეკითხე, ხარ სუპერ ქართველი, ჩვენ არა ვიცით, შენიცი მაკარი კი. Შენ კიდე რა ხარ, იცი? Ანუ ძალიან საინტერესო, გერმანელებზე რამხელა ისე აქვს ხოლმე რა. ჩემი გერმანელი ქმარი ბევრ ქართველს ჯობია, რო იცოდეთ რა, ბევრ ქართველს და ბევრი ქართველი კიდე ჩემს გერმანელ ქმარს მაგრად იგებს და ჩემმა გერმანელმა ქმარმა ძალიან მაგრად იცის ქართული და საქართველოს ისტორიაც და საქართველოს გეოგრაფიაც. Ასე რომ ჩემი გერმანელი ქმარი შენი საქართველოსთვის და ჩემი საქართველოსთვის, ხო? საზღურებს იცავს და აკონტროლებს იქ რამე არ მოხდეს ცუდი და შენი ქართველები კიდე ყიდიან მიწებს. ხო და მე ისეთი გერმანელი ვნახე, ვისაც საქართველოზე გული შესტკივა და საქართველოს იცავს ზუსტად. ქართულ ენასაც ფლობს და ძალიან კარგად უყვარს ქართველები და ქართველებთანაც ჩაბრატებულია. Ასე რომ დაწყნარდით, კარგით? თქვენ ქართველებს მიხედეთ, გაზარდეთ ისეთი ქართველები, ვაჟკაცი ქართველები, როგორც საქართველოს შეეფერება და მე მომკითხეთ მე რომ ქართველზე დავქორწინდე. მე საქართველოში ვერცერთი მამაკაცი ვერ ვნახე ისეთი, ვინც შემეფერებოდა მაგხრივ, ვინც გვერდში დამიდგებოდა. ხო და გვერდში რომ არავინ დამიდგა, ვინც დამიდგა გვერდში და ვინც საქართველოს პატივისა, სწორედ ის არის ჩემს გვერდში. Ასე რომ კარგად იყავით მაგხრივ რა და ვერ მომაკეტინებთ მაგხრივ, ძალიან გთხოვთ ჩუმად იყავით თქვენ. Კარგი, წავედით. Რას ქვია გა, მოდი ესე დაუწეროთ მაინც ამას გული. Რას ქვია გაც, მოიცადე ერთი წუთი სახელი მაინტერესებს. ლეილა კუპრაშვილი. Აჰა, გვარიც ამხელს ვინც არის. შავეთის ალბათ დედოფალია ეს ერთ-ერთი. Რას ქვია გაქცეული თამარ, რატო აყენებ ესე შეურაცხყოფას ერთს? ზოგი რის გამო გააქციეს და ზოგი რის გამო? ამიცი, შეურაცხყოფა მე არავის არ მიყენებია, ყველა გაქცეულია მართლა და ამიტომ რა ვიცი, შეურაცხყოფა თუ არის ეს, გაქცეული არ ერქმევა მაგას და თუ შენ თავად ამბობ, რომ ზოგი რისთვის გაიქცა და ზოგი რისთვის გააქციესო, შენ თვითონ ამბობ, რომ გაქცეულები არიან და მე რას მთხოვ პასუხს, არ ვიცი, აი უცნაური ხალხი ხართ რა. Როცა სიმართლეს ლაპარაკობ, შეურაცხყოფად იღებენ ხალხო. მე რომ მითხრას ვიღაცა შეკალო, უნდა მეწყინოს? ქალი ვარ და რატო უნდა მეწყინოს? მითხარით იგივეს ამბობ შენ, ხა გაქცეული რატო შეურაცხყოფა? რატო შეურაცხყოფა? როცა ვთქვი ის რაც არის, გაქცეულები არიან, თორე ახლა ვის უნდა საზღვარგარეთ ცხოვრება? თუ საქართველოში იქნება უფრო უკეთესი ცხოვრება ვიდრე იქ სადაც არიან,
vin cavido, da aravin ar cavido, da aravin ar gaicceo, da asirom, aravis fișeurat, ca pe armii canebia, im situit, rom pala gacceulia, gacceulia, mi-e cu cavi gacceulia, tot cum e titlis mancel, zabaiha, ragegonat. Sakartvelos darchebodi da am ganatlebis sistemashi rats romelis ara aks sakartvelos ik visstavlidi 14 tselis asuli viqavi da vstavlobdi germaniashi sadats ganatlebis sistema a eseti ai ai tsavedit ekhla ga tsavikitkhot aba tore gana qolas unda mietoebina tavishi mitsatsqali khoda magitom qiri var mets rom ara arunda tkhals miatovon tavishi mitsatsqali da mains utsevt tsasula da gakceva utsevt mains darzmunebuli var 99% natrops ukan dabrunemas magra rigi mizezebis gamo ver akhirqebs nu aketeb amas nu kharshavt qola ert kvapshi kho nu moklet ra gipasuxe vasil patroni arqas she kala მიხვარხარ შენს გულის ამრევი ქალა ხარ აი არიციან ეთყობა რა ამ სიტყვის მეტი რა შენს მიყვარხარ იმკურნალე შვილო იმკურნალე შე ერთი და იგივე მიყვარხარ სიყვარული ერევა სიძულვის ასე რომ love storming gegen shit storming Rasa sa cilo gogo harshe sa co dava au rogori mukreba sarkeshi chai khede sheni gaborote buli mihuar harshens. Sicili kargia gulstagi cer. Vai she atrons. Shen atrons. Vai shen atrons. Ermilebi kuchasi tzvevri khudeba es kushin cavi gitkhet. Kho egeni kushin cavi gitkhet. Mevichiro razitkui qualaperi simartlia samtsukharot tamar. Shen upromagrat miqvarxar. Khalkho daagvirdit am sakmaot ara ushav khals. Ar ushavs khals, magra me mgoni seksi an arunan unakhavs an zalian naklia ra omi ro omi seksi ar unakhavso. Dainakhet sami shvili mqavs ai. Tavishit ar gachenilan shvilebi. Ara. Ეს არის რა იცით შაბლონური ზუსტად აი ყველა ერთი და იგივეს იყენებს შაბლონური საუბრები მეგობრებო და აჰა ამასაც გული გაუგზავნით იმიტომ რომ სიყვარული აკლია აშკარად და სექსიც აკლია აშკარად ამ ტიპს მოიცადე ეს არის ანზორი აა ხო ნუ ძითეთ მამაკაცები ვინც ამას წერენ იმათ ნამდვილად აკლიათ სექსი წითელ ქუდა ვინ არის ვისაც წითელი ქუდი ახურავს ვინ არის ეს ქალი და ვიზე საუბრობს საერთოდ ერმილეს რას ერჩის ვერ გაიგო და რა ვქნა გაიხარე გაიხარე შენს ვაი შენს პატრონს შენს პატრონსაც ვაი მაგრამ აჰა გულს გამოგიგზავნი რა არის შოუ ქვეყნად რომ გვართმევენ ქვეყანას რომ გვართმევენ ვერ მიხვდით მე რა შოუზე ვისაუბრე მოდი კარგად მოუსმინეთ ვიდეოს ერთი ორჯერ და კარგად მიხვდებით რა სინამდვილეს ამბობ ეგე ეთმოლო რომ გვაშინებს ომით და ლანძღავს ევროპას და ოპოზიციას რა გდია ევროპაში რომელმა გააყალბა არჩევნები ოპოზიციამ რა გვიკიჟინებთ ამ ომზე ვინ არის გაყიდული ვინ სიმართლეს ამბობს და წადი დაიკარგე და წადი სადილზე იფიქრე ოჯახს ესეც შაბლონურია მეგობრებო მოდი მაინც გულს გაუგზავნი მოგისმენთ თქვენს ძველ ვიდეოს გადავხედეთ ხელებს და რეინკარნაციაზე საინტერესოა თუმცა ეს თქვენი კეთილი აგვეტება მგონია უკაცრავად გულწრფელად გეუბნებით მთავარი ის კი არა ვინ ხარ მთავარია რას იქნ ხო და დაინახე რას ვიქნი ჩემო კარგო გველესა ერმილე რაშუაში ვერ გავიგე დანარჩენი გავიგე მესმის თქვენი აუ ეტყობა თავიდან არ ნახე შენ ვიდეო გადაახვიე და გამოგრჩა რაშუაშია ერმილე ერმილე იმ შუაშია რომ გამომიგზავნეს ვიდეო ერმილეზე და უყურე ერმილეს და ემოს გავეცი პასუხი.
Argi, წავედით ახლა სიმართლეს იძახი თამარ გაიხარე. Უკვე შავედით მე უფალო უშველი საქართველოს. Ხო, ესენი უკვე გუშინ წავიკითხეთ მეგობრებო, მეტი აღარ უნდა, მე მგონი ჩავწდით. Ჩავწდით და ვიღაცამ კიდე დაამატა, რომელ სექტაში მოხდი ასეთი დებილები საიდან ჩნდებიან ღმერთო, ხო ეს წავიდეთ, რომელ სექტაში მოხდი, რომელ სექტაში ვარ მეგობრებო, თქვენ იქნებ მითხრათ. Მეგობრებო, მე ვარ თამარი და არანაირ სექტაში არ ვარ, იცოდეთ, მე ვარ მარტო, სრულიად მარტო. Აი თუ გინათ იცოდეთ რომელ სექტაში ვარ, აი ამ სექტაში ვარ. ნახეთ, ნახე 1 2 3 4 5. ოჯახურ სექტაში მოხდი. ეხა დადექით და იჭყლიდეთ თავი რა სექტაში ვარ მე. უნდა წავიდე ხოლმე საჭმელი ჭამომ შია. Გაკოცეთ მეგობრებო ბევრი, მიყვარხართ ძალიან და როგორ გითხრათ, მერე ჩავწერ კიდე ლაივს ალბათ. Იმიტომ რომ ახლა საჭმელზე უნდა დავესწრო ჩემს ბავშვებთან და მეუღლესთან ერთად. ხო და შურიანებს ვუგზავნი დიდ სიყვარულს. Муа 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 და მოვაშოროთ შურები. შურები ჩვენს გულს მოვაშოროთ. ასე რომ მე ყველაფერს გაიგებთ და კარგად გაიგებთ, რას ვლაპარაკობ. თუ კი შურს გამოთიშავთ.